დილა მშვიდობისა, ორშაბათი დღეა და იქ ქალბატონმა გადაწყვიტა წამოწოლილი წამოსვლა ბაღში. ევიკო, წავედით ახლა დავტოვეთ ევე მევეს. რა არის დედა? მოგძვრა? ხო გითხარი მე თმები დაგეშლება როგორც გაიკეთე. აღარ გექნება ისე რომ წამოწვევი ამ მეტლში თქო. მე დაწოლა მინდაო და წავალთ ახლა დავტოვებთ ევე ბევეს. ციმ ციმ ციმას. და მერე წავალთ დავტოვებთ დანის ბატონო და ვინ გეყოლებათ სხვა შემცვლელი მასწავლებელი? მაგი არ ვიცი დედიკო, არ მოუწერიათ ვინ იქნება. კირი ანდრე არ იქნება და ვიღაც სხვა შემოვა და ვინ შემოვა არ ვიცი. ორი მასწავლებელი იქნება. ხო. კირაიზმენი და ახალი სხვა მასწავლებელი. წავედით? ბედნიერი დღე და კვირა ყველას. მიყვარს კირაიზმენი. წავედით. ხელი რა. წავედი. მიყვარხარ. ადე. მეც მიყვარხარ. წავედი. წავედით. დანი, არ დაიმშვიდობები? Hello! გოგოები დავარიგე ბაღში, სკოლაში. მე ყავა მივირთვი. ბიჭო, ეგ ცოტა ხანი რაღაც კომენტარებს ვუპასუხე. ეხლა მივდივარ ინტელ ექსპრესისკენ რაღაც საქმე მაქვს. მერე უნდა მოვბრუნდე სახლში, მაქვს დღეს ბაზარი. ბენტო ტორტი მაქვს დასასრულებელი, სახლის საქმეები, ნუ როგორც არის ხოლმე ვიღაც მწერს. ხო და მოკლედ ესე. დატვირთული ორშაბათი დღე. გუშინ სტუმრები გვყავდა. ნარგო იყო, ნარგოს მამიდაშვილი იყო, გოგოები გაერთენ. კარგად ვისადილეთ ერთად. კარგი დრო ვატარეთ და მოკლედ ის დარეცხილი ჭურჭელი ყველაფერი დასალაგებელია თავ-თავის ადგილზე. რადგან გუშინ უკვე თავი აღარ გვქონდა არაფრის, გოგოები დავბანე, მოვაწესრიგე, რომ დღეისთვის წასულიყვნენ სკოლაში და ბაღში. ხო და წავედით ახლა ინტელ ექსპრესისკენ. და მერე მივხედოთ სხვა დანარჩენ საქმეებს. სახლში ვარ უკვე, ბაზარიც მოვილიე, ვიყიდე ხილი. ძირითადად ხილი, კარტოფილი, ხახვი და ნიორი, მანდარინი, ვაშლი, ჯანმრთელობა მოლი, გოგოებს ვუყიდე ხურმა, რაზეც გიждდებიან. ხო და ესენი მოკლედ მოვიტანე, ვისაუზმე, ზურა სამსახურში გავუშვი. ჩვენ საწოლი გავასწორე, ახლა გოგოების საწოლს გავასწორებ, მივალაგ, მოვალაგებ. ბენტო ტორტი უნდა გავლესო, დეკორი უნდა გავუკეთო, საჭმელს დღეს არ ვაკეთებ, რადგან საკმაოდ ბევრი საჭმელი გვაქვს მაცივარში. ხო და აუ, ფარში მაქვს, გუშინ ფარში გამოვიღე. გავაკეთებ თქო და ეგა მაქვს. მე მგონი გავაკეთებ რამეს მაგითი. ხო, და დღეს პედიატრთან გვიწევს ვიზიტი 7:30-ზე. გეგმიური აცრა, რომელიც არ ვიცი უკვე რამდენი ხანი გავიდა მის მერე, რაც უნდა გაეკეთებინა დანიელას და რომ ვერ და ვერ გამოვიდა მდგომარეობიდან. არ იქა მიშველე თქო პარასკევს დაურეკე, რომ დავნიშნოთ ვიზიტი, ვიდრე კარგად არის სისხი არა აქვს. მოვიდეთ და მოვილიოთ ეს საქმე თქო და ხო, ესეთი ამბებია. სახლში კიდე სხვადასხვა საქმეები მაქვს, მაგრამ ჯერ რაც ყველაზე მთავარია, იმებს გავაკეთებ. ნელა-ნელა აუჩქარებლად ეხლა არის 12 უკლია 15. 3-ზე ევეკო უნდა გამოვიყვანო, მერე დანიკო უნდა გამოვიყვანო და ასე. მოლი, წკაპ წკუპ, წკაპ წკუპ. სასაცილო. მამიკო სამსახურში წავიდა. ასე რომ ბურთი და მოედანი ჩვენია. ბატონი ეველინა ცოტა ადრე გამოვიყვანეთ დღეს სკოლიდან. ეტყობა ირბინა, ირბინა, ირბინა ბევრი, ხო? ნანა სუპა. Я პეზმუ. ა ა და აღარ უნდა ხਟიპისა εδώ στο კეფალი. რომელი ბიჭი დედა, რომელმა სად დაეტაკე მერეს, რას დაეჯახე? კედელს? არა. აბა? უბრალოდ ერთი ბიჭი წამააქცია. მერე რა უთხარი? და მე მივედი მასწავლებელთან და მე ვუთხარი, მე მასწავლებელმა მითხრა, რომ მისი დამხმარე ვიყო და ჯერ თქვა მასწავლებელმა ალფა ენა პ რ ს და მეც ვთქვი და ალფა დიო ნა პ რ ს და მეც ვთქვი. <laughs> ჩურჩუტა შენ. ხო და დამირეკე სკოლიდან, რომ ცოტა ვახველებსო. და ხო არ წაიყვანდითო და მე ვთხარი სიცხე არა აქვს. არაფერი სხვა არა აქვს. ხველება ჩვენთვის სიახლე არ არის. ავუხსენი მდგომარეობა, იმიტომ რომ მისი დამრიგებელი არ იყო დღეს და უიო მადლობაო ძალიან დიდიო ქალბატონო რომ ამიხსენითო ეს ყველაფერიო. და კარგი მე ვთხარი თუ მასე არის მაშინ ფორთოხალი და ფორთოქალი ქონდა. და იყო სახლში ვნახოთ ეხლა აქ ხო ქუჩაში ხო არ ამოვიღებთ რა საჭმელი გამოგატანეს. ხო და თუ ეგრე არის მეთქი ავდგები მაშინ და 2:15 წუთზე რომ მთავრდებათ პირველი ცვლა, მაშინ წამოვიყვან, არ დავტოვებ გახანგრძლივებულში თქვა, ადი ზემოთ. და გამოვიყვანე ადრე. მივდივართ ეხა სახლში. ქაბატო. ქაბატო. შემოტრიალდი ქაბატო. რა გაცინებს? ვიცი მე შენ ბევრს ირბენდი. და მაგიტო აგიტყდა ეგ ხველება. ქალბატონო, იანისთან იყავი დღეს ჯგუფში, ხო? ოკეი, წავედით დედიკო, ეხა მეც ჩემი საქმეები მაქვს დასამთავრებელი. ხო. შენ კირია თეოდორას თხოვე? შენ თხოვე რო დაერეკა? შენ სახლში გინდოდა და მაგიტო თხოვე კირია თეოდორას დარეკვა? ნუ ყურე ამას. ბერდევ ტიკას მოგცემ მე შენ. გოგო, სასეირნოდ კი არ დადიხარ სკოლაში. ჩურჩუტა. კაი, არა უშავს დედიკო, ეხა გახანგრძლივებულში არ დაგტოვე და წამოგიყვანე და სახლში იმეცადინებ. ხო? ესეც ეველიკუნას დღევანდელი სკოლის საჭმელი, ეს არის კრითარაკი, ესეთი წვრილი პასტა ქათამთან ერთად, პამიდრის სოუსში და ესეც ერთი ცელი ფორთოხალი. გამოატანე სახლში. ხო დე? დღეს სუფთა გიჟური დღე მაქვს, გადარბენებზე დილიდან, რასაც ქვია. უკვე წასული ვიყავი, მოვიყვანე დანიდუნი, გავამზადე ბენტო ტორტი და ეხა ცოტა ხანში დამირეკავენ, უნდა გავიტანო. რას ღიღინებ, გოგო? უნდა გავიტანო, ესეც გამოვიდა. დედა, მამა, შვილი, ძაღლი და შვილ გოგოს უჭირავს ხელში ბუშტი, ესეთი შეკვეთა ქონდათ და ეხა ეს უნდა დავფარო ესეთი თეთრი ქაღალდით ზემოდან, რომ გაგირეცხავ. ნუ უჭერ ხელს, თორე დაისრისება. ხურმა უნდა. და გავრეცხავ ეხლავე, კარგი? კარგი? ყოჩაღ, მადლობა. აუცილებლად დაგიჭ. აუცილებლად, ხო და რომ არ ნახოს მამიკომ, ვისთვისიც არის ტორტი, ესე უნდა დავფარო თეთრი ქაღალდებით ზემოდან. ხო და მოკლედ. ესეთი ამბებია. წავედი ახლა დავასრულებ. თქვენ რა გონიათ ეხა სადმე ფართიზე თუ დაბადების დღეზე მიდის დანიელა? რა არის? აი მე დედა რამდენს ლაპარაკობ. ჩქარა ჩქარა. არა, ესე გამოპრანჭული მიდის პედიატრთან. მოდი ერთი წუთი აგერ, მოდი. დანი, მოდი ერთი წუთი. დანი. მოდი ერთი წუთი. ხო, ერთი წუთი, მოდი რაღაც მინდა. აი აქ მინდა რომ მოხვიდე ერთი წუთი. მოდი. მანდ არ არის ექიმი, აგერ მოდი, შუქი არის აქ და მინდა რომ დაგინახო კარგად. ნახეთ რა აცვია. დატრიალდი აბა დამენახე. დატრიალდი დამენახე. სანამდე ეს კაბა არ ჩავაცვი, მანამდე ფეხი არ გამოდგა სახლიდან. წავიდეთ? წავედით, აცრის გასაკეთებლად. ესეთი გამოპრანჭულები. სასაცილო. Τίποτα. Τίποτα δεν βγήκε. Μόλις βγεις θα σου έχω εγώ έτοιμο. Α, όχι το χέρι σου μέσα έτσι. Δεν βγήκε. Όταν θα κάνεις εμβόλιο μετά. Εντάξει. Θα σου έχω εγώ ένα ωραίο. Όχι. Να σου δώσω να παίξεις άλλο ένα. Έλα να παίξεις άλλο ένα, να πεις. Για βάλε. გოგო, რა სჭამ შენ? რა მოგცა სოფიამ? ჩოკოლადი? ჩოკოლადი? ნახეთ რა აცვია მას, ეს ფოფოდია ეს. აი, მოვიდა ლიფტი და წავედით. გავიკეთეთ აცრა. კარგი გოგო ხარო ძალიანო, ასე ვთქვი. არა უშავს, გავაღებ დედიკო. კარგი გოგო ხარო ძალიანო და გაგიჟდა ესე კაბით რო დაინახა. ეს პატარა სასაცილო ქალი. გაუხარდა სოფიას ესეთი გაპრანჭული რომ დაგინახა ჰა? გოგო. წავედით ახლა სახლში. არა, ჯერ მარკეტში, მერე სახლში. არ დაისვა რო ოღონდ შენ, ოკეი? ვაბანავით ჩემი გოგოშკები რომ მოვედით ექიმიდან, დავაძინე. მარკეტიდან რაღაცები გვქონდა მე და დანიკოს მოტანილი, ცოტა რაღაცები ვიყიდეთ. ისინი მივალაგე, მოვალაგე, სარეცხს მივხედე, მერე შევედი წყალი გადავივლე, მოვწესრიგდი და ეხლა წყნარად და მშვიდად დავჯდები და ვუყურებ Outlanders. ორი სეზონი არა მაქვს ნაყურები. ხო და მინდა რომ ცოტ-ცოტას ესე ვუყურო, კი მეძინება, კი მეხუჭება თვალი, მაგრამ მინდა ხანდახან ეს რამე ფილმს უყურო. აბა დღისით მე ვერ ვახერხებ და. მოკლედ. კარგი გოგოაო, სოფიამ ესე მითხრა, უბრალოდ ცოტა დაკლებული აქვს. ეტყობა ეხა ავად რო იყო წინა კვირაში მაგან იმოქმედა და დაიკლო, მაგრამ ეგ არაფერი, მთავარია ისე იყოს ჯანმრთელად და მოიმატებს მაგ წონას, შეჭამს და მოიმატებს. ხილს ჭამს ძალიან ბევრს, აი ძალიან ბევრს. დღეს ხურმა რომ მოვუტანე, ბაზრიდან გაგიჟდა, გიჟდება ხურმაზე. დედა დამიჭერიო და კარგა გემრიელად ორი ცალი ხურმა შეჭამა. ხო და ეგეთი ამბები. დავიღალე. დავიღალე, გეფიცებით დღეს წინ და უკან არბენი ინტელექსპრესში ვიყავი ხელმეორედ გასასვლელი და ვეღარ გავედი, ვეღარ მოვახერხე. ფიზიკურად. იმიტომ რომ ისე ახლოს არაა ჩემთან. და დროის მხრივაც ვერ ვეტეოდი, ანუ დანი რო გამომეყვანა ბაღიდან და წავსულიყავი ინტელექსპრესში, ფიზიკურად ვერ მოვასწრებდი, მერე ბენტო ტორტი ქონდა და წასაღები. გავამზადე ტანსაცმელები ჩემთვის, დანისთვის. ვაიმე. მეთქი გავთიშე თქო. გავთიშე გოგო. არა უშავს. კიდე კაი Netflix კარგი ისა აქვს, სადაც გათიშავ იქ აგრძელებს. გავაგრძელე თქო. გავამზადე ტანსაცმელები ჩემთვის, დანისთვის, ევეკოსთვის, ხვალ დილით რო ავდგებით. დილით რო არ დავიწყოთ ძებნა. ეგეთი ამბებია. წავედი ახლა ვუყურებ ცოტა ხნით.. Outlanders. და თქვენ დამიწერეთ კომენტარებში კიდე რომელი ფილმის ყურებას მირჩევთ. გინდათ სერიალი იყოს, გინდათ ისე იყოს, არა აქვს მნიშვნელობა. მე მაქვს ჩანიშნული რამოდენიმე ფილმი, რამოდენიმე კი არა, უამრავი ფილმი მაქვს ჩანიშნული, მაგრამ როდის მოვასწრებ ყურებას არ ვიცი, თუმცა კომენტარებში თუ დამიწერთ და თუ მირჩევთ რაიმე სერიალებს, ოღონდ თურქული სერიალები არ მინდა. მომკალი და ვერ უყურებ თურქულ სერიალებს, არ ვიცი რატო. აი შეიძლება იმას ვუყურებდი ძალიან დიდი სიამოვნებით ღმერთო რა ქვიოდა იმ ფილმს. უსასრულოდ რომ მიდიოდა სეზონები, დიდებული საუკუნე თუ რაღაც მაგ და გვარი რო ერქვა. აქ დავიწყე საბერძნეთში მაგ სერიალის ყურება, წლების წინა მაქვს საუბარი. ხო და მის მერე მე მგონი თურქულ სერიალზე არც მიყურებია. ხო და თუ რამე გაქვთ კარგი სერიალი ან ფილმი, დამიწერეთ კომენტარებში. და მეც დრო და დრო გეტყვით, რომელ ფილმებს და ან სერიალებს უყურებ. ეხა ამ წუთში ვუყურებ Outlanders-ს მეშვიდე სეზონს. ხო და წავედი ვუყურე. თქვენ კი მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და შევხვდებით მომავალ ვლოგში..